სახელითა მამისათა დაცისათა დასულისა წმინდისათა ჩვენთან არს ღმერთი ქრისტეს მიერ საყვარელო მამანო ძმანო და დანო ყველას მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღესასწაული შობა წმინდისა წინასწარმეტყველისა წინამორბედისა და ნათლისმცემელისა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი ნათლისმცემლის შობლები ზაქარია და ელისაბედი როგორც ამას წმინდა წერილი გვაუწყებს იყვნენ მართალი და პატიოსანი ადამიანები ზაქარია იყო ზოგი ეკლესიის მამის მიერ ნათქვამით იყო დელმთავარი ზოგი ამბობს რომ იყო ღვთელი ყოველ შემთხვევაში ის იყო სასულიერო პირი და ზუსტად შეიძლება ვთქვათ რომ ის იყო ღვთელმსახური იერუსალიმის სოლომონის ტაძრისა და როდესაც მას მოუწია ერთ-ერთი თავისი ჯერი მსახურებისა, იმიტომ რომ სოლომონის ტაძრის ღვთისმსახურები იყვნენ საკმაოდ მრავალრიცხოვანი და იყვნენ დაყოფილი 24 ჯგუფად და ყველას უწევდა ორკვირიანი მსახურება წელიწადის განმავლობაში წმინდა ტაძარში და ზაქარია და ელისაბედი იყვნენ ხანში შესული ადამიანები და აი ამ თავის მსახურების ჯერზე როდესაც ის შესწირავდა მსხვერპლს ერისთვისო ბრძანებს და დღევანდელ წმინდა წერილში იყო ამის შესახებ ნათქვამი ცოდვათა და უმეცნებისათვის ერისაო კბევის დროს მას ჰქონდა ხილვა და გამოეცხადა მთავარანგელოზი მამები ბრძანებენ რომ ეს იყო მთავარანგელოზი გაბრიელი ის ვინც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს აუწყა მაცხოვრის სული წმინდისაგან ჩასახვის შესახებ მის საშოში და ბრძანა ანგელოზმა რომ მე ვარ მოვლენილი ღვთისაგან და გაუწყებ რომ შეგეძინება შენ ძეო და ზაქარია დაბნეული ამ ხილვით პასუხობს რომ მე ვარ მოხუცებული ადამიანი და ცოლი ჩემი გაბერწებულია და როგორ შეიძლება ეს მოხდეს თეოფილაქტე ბულგარელი ბრძანებს რომ ზუსტად დადუმება ზაქარიასი და ამასთან ერთად დადუმებასთან ერთად იყო მისი დაყრუებაც გამომდინარე იყო იქიდან რომ მან ანგელოზის არ ირწმუნაო და ეჭვი შეიტანა ღვთის განგებაში აქ საინტერესო არის გავაკეთოთ პარალელი ისე როგორც მამები ბრძანებენ ამის შესახებ ღვთისმშობლის ხარების დროსაც ღვთისმშობელი ამ ეუბნება ანგელოზს რომ როგორ არის ეს შესაძლებელი რაბე თუ მე მამაკაცი არ ვიციო ეს არის ორი განსხვავებული შემთხვევა ქრისტეს მიერ საყვარელო ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ჰქონდა დადებული აღთქმა უბიწოვებისა და ყველასათვის ცნობილია რომ
ბავშვის ჩასახვის ბუნებრივი და ფიზიოლოგიური პროცესი დაკავშირებულია ორი ადამიანის ურთიერთობასთან და ის ამიტომაც ამბობს რომ მე მამაკაცი არ ვიცი და როგორ უნდა მოხდეს ესო და ეს აბსოლუტურად განსხვავებული შემთხვევა არის ეს არ არის რომ მან ეჭვი შეიტანა მან თქვა რომ მე არ ვიცი არავინ მამაკაცთაგანი და როგორ უნდა მოხდესო ხოლო ზაქარია ამ შემთხვევაში ის უკვე წლოვანი ადამიანი რომელიც მას გამოიარა პატიოსანი მართალი და წესიერი ცხოვრება და რომელსაც ასეთივე მართალი ურთიერთობა ჰქონდა თავის მეუღლესთან მან ღვთის ძალმოსილებაში ამ სიცოცხლის ამ ეტაპზე ანუ სიბერის ჟამს მან შეიტანა ეჭვი აი ეს განსხვავება არის ჩვენ უნდა ვიცოდეთ ამის შესახებ და ამიტომაც იქნა ის დადუმებული და აღმოჩნდა რომ მისი მეუღლე ელისაბედი იყო ფეხმძიმე 5 თვე იფარავდა თავსო ძალიან საინტერესო მომენტი არის აი აქაც ისეთი რატო იფარავდა თავს ელისაბედი თითქოს პირიქით უნდა ყოფილიყო გახარებული და ყველასთვის ეუწყებინა რომ მე ფეხმძიმე ვარ წლოვანებაში მაგრამ მიუხედავად ამისა ახლა მომეცა მე შვილი აი ძალიან საინტერესო არის რომ ზოგჯერ დღესაც ხშირად ადამიანები რომლებიც რაღაც თითქოს ფიქრობენ რომ ამ ასაკში შვილის გაჩენა უხერხულია და დაფეხმძიმება არის უხერხული მალავენ ამას და თითქოს ვის უმალავენ ვის უნდა ვის ემცხენია ვის წინაშე ვთქვათ უნდა იმართლონ თავი რომ ფეხმძიმე არიან ეს ხო სირცხვილი არის როდესაც ვთქვათ ეს ხდება რაღაცა ცოდვიანი გზით ანუ რაღაც სიძვით თუ მრუშობით მაგრამ დანარჩენში რაშია სირცხვილი თუ მეუღლეებს რომლებიც უკვე შევიდნენ რაღაცა წლოვანებაში შვახნის ასაკში მათ მიეცათ შვილი მაგრამ აი რაღაც ადამიანი ზოგჯერ უცნაურად იქცევა თითქოს აი რისიერიდება თითქოს თქვენ ცნობიერად ჩვენ ვთვლით რომ შვილი ახალგაზრდობას შეფერის შვილი ერება მაგრამ თუ გვეძლევა წლოვან ასაკში განა ის ზედმეტია განა ის შეუფერებელია განა ნაბოლარების მრავალი მაგალითი არა გვაქვს ჩვენ რომლებიც იყვნენ გამორჩეულები თავიანთი ოჯახის ისტორიაში და ქვეყნის ისტორიაში ძალიან მრავალი მაგალითია ამის და აი იფარავდა თავს ელისაბედი და 5 თვის შემდეგ განაცხადა რომ მათ მიეცათ ყმა წუხდნენ რომ შვილი არ ყავდათ და როცა მიეცათ ყმა ამას მალავდნენ აი როგორ წინააღმდეგობაშია ადამიანი საკუთარ თავთან საკუთარ თავში საკუთარ სურვილებში გრძნობებში და როდესაც მიეცათ მათ ყმა და გაჩნდა ის რომ ანგელოზის სიტყვისაებ რომელმაც უთხრა რომ მას წინასწარ მეტყველს ეწოდოს წინაშე ერისა ამ სიტყვებს იმეორებს იოანე ნათლისმცემლის მამაც ზაქარია იოანეს დაბადების ჟამს და ამბობს რომ ის წარუწყვეს ერთსა თვისაო და წარუწყვეს საიდკენ აი რა უკვე
იოანე ნათლისმცემელს დედის ბუცელში ჩასახულს უკვე მისი მსახურება იყო ღვთისაგან განსაზღვრული. ის მოწოდებული იყო იმისთვის, რომ ეკადაგა მესიის შესახებ, ეკადაგა ქრისტეს შესახებ. ამიტომაც უწოდებ ჩვენ წინამორბედს და რაც თავარია მას დაევალა რათა ებრაელთა ერისათვის სინანულისკენ მოეწოდებინა. და ამიტომაც ქადაგებს შემდგომ იოანე ნათლისმცემელი სინანულს ერისათვის ცოდვათა აღიარებას და შეცოდებათა განბანას და სინანულის გამოხატვას. ამგვარი იყო სახურება იოანე ნათლისმცემელისა. ის წინასწარ მეტყველად დედის ბუცელშივე სახელდებულ იქნა და რო დავაკვირდეთ როგორი იყო მისი ცხოვრება და მისი ცხოვრება იყო სიამტკბილობით, იყო რაღაც დიდებით და ფუფუნებითა და სიმდიდრით, არა, დევნილი იყო ყრმობის ასაკიდანვე, როდესაც ეროდემ მოინდომა ქრისტეს მოძიება და 14,000 ჩვილი იქნა მოკლული. იმ დროიდან ნათლისმცემელი თავის დედასთან ერთად განეშორა უდაბნოში და იქ ცხოვრობდა და დედაც მალე მიიცვალა და ბავშვი ღვთის საფარ ქვეშ ყოფი იზრდებოდა და თაფლოჭიო და როგორც ძალიან წინა ცხოვრება იოანე ნათლისმცემელს, ანუ თაფლოჭი, ესეთი ალკოჰოლური სასმელი ნებისმიერი სახის მას არ მიუღია და მისი საკვები იყო მხოლოდ მცენარეული. და ტანისამოსად ჰქონდა ცხოველთა ტყავი, ბეწვიანი ტყავი. არც სახლი ჰქონდა, ცხოვრობდა რომელიღაც გამოქვაბულში და მოწამეობრივად აღესრულა უსამართლოდ დასჯილი და მოკვეთილი თავით სხვისი ცოდვისთვის და სხვისი ბოროტებისთვის. აი ამგვარი იყო ამ ჭეშმარიტად დიდი ადამიანის, იმიტომ რომ ის იყო კაცი და მას მაცხოვარი თავად უწოდებს, რომ უპირატეს იოანესი კაცთა შორის არავით არ შობილაო. აი ამგვარი პატივი, ღირსება და დიდება იქნა მინიჭებული იოანე ნათლისმცემელისაგან. და ჩვენ დავაკვირდეთ იმას, როგორი იყვნენ მისი მშობლები, პატიოსანი და მართალი ადამიანი. მისი მამა ზაქარიას მოკლული იქნა ტაძარში, სოლომონის ტაძარში მოკლული. დედა დევნილი. ამავ დროს თითქოს მეუღლეებს რაც სიხარულად უნდა ქონოდათ, ანუ შვილი, ესეც დიდი ხნის მანძილზე მათ არ მიეცათ. შემდგომ მიეცათ და ამგვარი მსახურებად დაეკისრა. მაგრამ თქვათ, ეს ყველაფერი ღირდა თუ არა?
თუ ჩვეულებრივი ყოფილიყო შეიძლება წესიერი პატიოსანი ადამიანები, მაგრამ გახარებულები რაღაც თავიანთი ოჯახის ბედნიერებით. მაშინ ვერ იქნებოდა ნათლისმცემელი წინა მორბედი უფლისა, ვერ იქნებოდა ნათლისმცემელი უფლისა, ვერ იქნებოდა უპირატესი ყოველთა კაცთა და დღესაც ვერც ეს ტაძარი იქნებოდა მისი შობის სახელობის და ვერც ჩვენ მივმართავდით მას მეოხებისათვის წინაშე ღვთისა. ამგვარად არის ქრისტეს მიერ საყვარელო. ზოგჯერ რაც ჩვენ მიგვაჩნია ადამიანებს უპატიოებად, ეს არის პატივი და ღირსება ღვთის წინაშე. რაც ჩვენ მიგვაჩნია რომ უნდა იყოს ჩვენი მოსაზრებით ამგვარად, ის შეიძლება იყოს ცოდვა ღვთის წინაშე. რაც ჩვენ მიგვაჩნია მოსაწონად და მისაღებად, ის შეიძლება დანაშაული იყოს ღვთის წინაშე. და რა შეგვიძლია ჩვენ შეგვიძლია რომ ღვთის სიტყვას მოусმინოთ და ამით მივხვდეთ რა არის ღვთისთვის მისაღები და სწორი მის წინაშე. რაზე ბრძანებს უფალი, რაზე ბრძანებენ წმინდა მოციქულნი, რაზე ბრძანებენ ეკლესიის მამანი, რომ ღვთის წინაშე არის სწორი და სასიკეთო იმისათვის, რომ ადამიანს კონდეს წილი ღმერთთან, წილი ვარადისობაში. ისე როგორც ეს წილი დიდად მინიჭებული იყო და უბრალოდ მინიჭებული არის იოანე ნათლისმცემლისთვის და მისი მშობლებისთვის და კიდევ მრავალი წმინდანებისთვის. და ჩვენც აი ეს მაგალითები ავიღოთ ქრისტეს მიერ საყვარელო ჩვენს ცხოვრებაში. არა აქვს მნიშვნელობა სად გვიწევ ჩვენ ყოფნა, ვიქნებით ჩვენ სამდელო თუ სამონაზნო წესში, ვიქნებით ჩვენ ერის ადამიანები და რომელ სახურებაში ვიქნებით, რომელი პროფესიისა ვიქნებით, ჩვენ ყოველთვის შევეცადოთ რომ მაგალითი ავიღოთ წმინდა წერილიდან, მაგალითი ავიღოთ ეკლესიის სწავლებიდან და ეს კონდეს სახელმძღვანელო. შევცდებით, შევინანოთ, შენდობა ვთხოვოთ უფალს, კვლავ შევეცადოთ რომ გავახორციელოთ. რამე თუ ბრძანებს მეფე სოლომონი, რომ არა არის მართალი კაცი, რომელი კეთილსა იქმოდეს და არას ცოდოს. ანუ მართალიც კი კეთილის მოქმედებას თუ თავის ცხოვრების მანძილზე, რომელიც აღასრულებს, ისიც კი ცოდავს. ჩვენ ვცოდავთ ხან საქმით, ხან სიტყვით, ხან გრძნობით, ხან გონებით, მეტად ნაკლებად, მაგრამ თავარია მისწრაფება გქონდეს ჩვენ ღვთისკენ და ამ მისწრაფებას ვადასტურებდეთ ღვთის სიტყვის გათვალისწინებით, ქრისტეს ცნებებით გათვალისწინებით. მაშინ იქნება ღვთის შეწევნაც, მაშინ იქნება ღვთის მადლიც, მაშინ იქნება ცოდვათა მიტევებაც და იქნება გამტკიცება და განათლება ადამიანის. ამიტომაც ცოდვას უნდა ვიცოდეთ, რომ ცოდვას უნდა ვუწოდოთ ცოდვა და ვიბრძოლოთ მასთან ჩვენი ძალებით და უპირველეს ყოვლისა კი ღვთის
შეწევნითა და მადლით და არ უნდა ვაქციოთ ცოდვა სიმართლედ და თავს არ უნდა ვიმართლებდეთ. ყველაზე მეტად რაც ჩვენ გვიღობავს ღმერთთან ურთიერთობისათვის გზასა და საშუალებას ეს არის, როდესაც ჩვენ ვიმართლებთ თავს ცოდვაში მყოფ. ღმერთს არ უყვირს ჩვენი ცოდვა. ღმერთისთვის მიუღებელია, რომ ჩვენ ვიმართლებთ თავს და უნანელები სინანულის გარეშე მყოფნი ნელ-ნელა უფრო მეტად ურცხვი და თავხედნი ხდებით ცოდვაში. აი ამგვარი აქვს თვისება ცოდვაში ყოფნას. ადამიანი უფრო კადნიერდება, თავხედდება და ურცხვი ხდება. თუ დროზე არ გამოერკვა და ღმერთს არ მიმართა. თუ მიმართა, რაოდენ დიდიც და მრავალი არ უნდა იყოს მისი ცოდვები, ღმერთი განწმენს, გამბანს, გაანათლებს და ცხოვრებასაც მიანიჭებს ამ სიმართლეს. ღმერთმა დაგვაწოთ ქრისტეს მიერ საყვარელო, მეოხება წმინდისა, დიდისა, წინასწარმეტყველისა და წინამორბედისა იოანესი იყოს თქვენ ყოველთა თანა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ჩვენთან არს ღმერთი.